7 სექტემბერი ლევან აბაშიძის დაღუპვის დღეა. რაინერ მარია რილკეს სიმღერა სიყვარულსა და სიკვდილზე ვახუშტი კოტეტიშვილის მიერ ნათარგმნი საფუძვლად დაედო ამავე სახელწოდების სპექტაკლს, რომელიც 1994 წელს შეიქმნა და საშა იოსელიანის, ლევან აბაშიძის, ირაკლი ამირეჯიბისა და აფხაზეთში დაღუპული ყველა ქართველი მეომრის ხსოვნას მიეძღვნა. კვირას 13:40 წუთზე გთავაზობთ მანანა სურმავას საავტორო მონოსპექტაკლს. კვლავაც გიყვარდეთ. მე ვარ მედროში.